კარგი საიტი მინდა. გამარჯობა. გინდა. თუმცა საინტერესოა რა არის კარგი საიტი. ბევრი ეფექტები, ვთქვათ, ბევრი გვერდი, ანიმაცია თუ რა. და რატომ ვსვამ კითხვას აქეთ? ის რაც კარგია სამშენებლო დეველოპერული კომპანიისთვის, შეიძლება ძალიან წამგებიანი იყოს ტურისტული კომპანიისთვის. ასევე კორპორატიული საიტი არაფრით არ შეიძლება იყოს ისეთი, როგორიც არის ონლაინ გაყიდვების საიტი. სწორედ ამაში ვართ საჭირო ჩვენ, კონკრეტულად ჩვენი კომპანია და ადამიანები, რომლებიც პროექტების მენეჯმენტს აორგანიზებენ და საიტებს წინასწარ, ასე ვთქვათ, ფურცელზე წერენ, რომ განვსაზღვროთ ზუსტად ინდივიდუალურად რა არის თქვენთვის კარგი. ამის შემდეგ უკვე იწყება კარგი საიტის კეთება, უკვე კოდის წერა, დიზაინის მორგება და ასე შემდეგ. თუ გაინტერესებთ უფრო მეტი ამ ყველაფრის შესახებ, გადმოდით ჩვენს ვებგვერდზე solostudio.g ან გამოიწერეთ ჩვენი არხები თუ TikTok-ზე, Instagram-ზე, Facebook-ზე და გაიგეთ უფრო მეტი.